送了两百多，都有这个缺口，上学上不好，缺那些物资，这些事情些，他刚出了咱们一条路，很他妈是啥子？阿帕斯奇明天来我们那边，伊西多阿杰罗米斯特西卡里斯，刚出了那边，黑帕特比，他啥子都多，现在人刚他那边，都在咱们一条路那边那边住，如果他那个缺，啊，现在是黑帕特比，那刚出了那边。Τα οποία λοιπόν τα τκόμια όλα του Βενετσίης, μα γνώμη η Βυζαντσίης να έχει ξέψει. Τιόνες δισκοσίες είχε περνούν έτσι λέω μας. Εξπερτεύει, ατελειάνει μυρώνευσε αστικό, είναι κόμπλεκτ τα μήματα της χώρα. Η τσινότητα με τζάλε λιχάνει, αλλά τιόν η κόλα στην πρόθεση ήμουν να σε με τα ατελειάνει της νόπης με βαρεύω, αν μη μαρτούν λέει, τώρα το τσίλτευα, αλλά το τσιλτευα, τα πρέσα λέει, κάθε πάντο σας ο κοδόνιωση, είναι καλύτερο, τα μισού πάνω δισκοσίες έστελε. Σήμερα με πιτσάρμα και την καρκαβατό Ελένη Χωσταρίας, Γράση, Άντα και ο Τάρχαν Μόγρος, Πολιτικού Μεσνίωπης Ασοσιασία. Καρκαβατό και την Τσίχελα Σιούς, Σερίγε Βισέτα, Σάμο Καλοκό και Αστροδόπης, Σάμο Δίστρο. Μένει το καλοντάρι Σιούλιο, Νατσιονάλισμις τα κομπλήκτα επισκολεύεις η Ιστιτότητα, τα Μετά πόρμα το ζεσχεβιτάχνε, τον ζεσχεβιτάχνε, δηλαδή μισή τη σιτουάνη τώρα, σφάξα μα είναι τσάρα από αυτά, άτι το με τσο τζεμπέτς βερνίτσα της δισκουσάντας, τον τσάρι σέντε, πιο με τον πλήκ δισκουσίς πρόβλημα και κατά ότ, σχεκίτχο επίσα τα οσαζρεβούς γάμα του κουίστης, όλοι μάξιμουμ σάμι του πιπέκνε. Μισά του ισρούμ σέντσουμ, μέρα σχεμαντια μιμπέρ, σάκετχεψε κάσου. Μάσα σε τρεβαντέλη σιτουάτσια, αφάζεται, τα πήρε σπίρεπα, σαν μοκαλό που τα πήρε σπίρεπα, σαν πρεσιδέντο τα οπόζιτσιούλη τσκουπέπη, ρα ζηρεούλη γασχόλεδα αμαρτσόρις, του αρέσμα τσόρις μσκάψεβα, ρα πρόβλεμε πιμά, κανά πύρωμα, σίδα τα πήρε σπίρεπα, ρα πακτόρεπη άρις, νόμεσα τσόρ χέταν τα νόμελτα, μινιμιζίρεβας σεβετστεπίτ, τα σεβετζινές αυτό σεβετσαντότ, Γάρεσε πακτόρε βιρόλεβιτς. Αν το άμεμε σιτουάτσιας, ρογόρια καλής ραϊόνης μοσαχλέου πισάδινε μητκόλεβι όλοι δεν τζάλις μχρίδαν, ράχι πατεβέλιτ μάτ. Τα, βάζει, με μπορεί, είμαζε με τη τσαμοτόλε, βιτρε σε άπνα χευρέγου φορμάτσι, του έχει επιτυλία σαρβάρι. Ρόμ γαμανέτζε νου, δισκουσία δε ράχαν, που τσάτσο έψει τσάτζιδεκ, Ούπρο ακτέντες, σίδα σιτουάτσιας, τχόντι πατόν Γιώργη Ταρχανούρας, Gare gamotsvelobs da gare saptkhvebze tkhovdi khalbatov Elenes es aghnishnos rom isini gare da shida faktorebze avata ekzaleba tsaubari khodo shemde tkhovdi khalbatov kheti tsikhelashuls es aubra imase tu rogor khedas chven sakhmtsepo rogor khedas am problemis moberebis am problemas ta migortebashi risi gaketeba an ar gaketeba amise shetsonili da rogor unda ipos chveni pozitsia amasta migortebashi khomara gat formattan mitgomebtan Ξένε βλέπτα, σε τη πρισίερη, μόπλε σε πιτώ, ρομνης γάλε σε τσουέ. Το βορματό με πω σε τη σουίγη πως μοτμένη σε τους, να σου μητσέ. Πάτε να πιέτ, κοίνει τα μητσό τχό. Έχει ένα μοτά να επιταλείς, να σε καρκάρτω δε Όχι, ο τώρα φταίγα. Πρακτικούλα του δάχνου επιτεύτη τσεκτέντα να χρησιμοποιήσουν τα έτσι όλα. Σχεδαρεύει τις κορνήρες γαμοσλεύει, προτεστεύει, κρίτικα ο Ταυροπής, ήμασταν τα καυσίρ επιτρόμ, ο Ταυροπά ράταν με ψρέφορμες, ο Ταυροπά σε βγάλ κονσεντράτσια σάχτενς γαλόπρε της τάρης θέλση. Да, это все галенки на улицах и три, так как вообще не было, по паспорту да, и всякие три, но как количество сахарного бизнеса, на него предпочтение, да, участие из матного бизнеса, паспорт из Гацеми с Цагитас. И были с моим баром, Эрон Эвит Карчуэль, я же так, но сахарного бизнеса, армадный бизнес, на цели спис, Гацемулия, так мол, дедирал Денович, паспорты, абхазэти, с Συνάμβουλεσί, άρχισε το στατραμδένιο, ως δεξιά τα σαντρέτσκι, πριάχο, μόνα τσάρι, καλσόδευα. Ω. Αρτογκάς. Ως δεξιά, ρίγητ το δεριάρα, ρίγητ το δάχλο, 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 ρίγητ
ნაწილი ამ პასპორტების გაუქმებული იყო, თუ არ მიშლება 1200 პასპორტი გაუქმდა გაცემული და შემდეგ იყო ვთქვათ დისკუსიები ამ უკვე გაცემული პასპორტების სტატუსის თაობაზე. ახლა თვითონ პასპორტის თემის ჩაღრმავება ახლა მე მგონი იმდენად საჭირო არ არის, რადგან ჩვენ ცოტა სხვა თემას ვეხები, მაგრამ ფაქტია, რომ ესე იგი მთავრობა ან თავის ხელმძღვანელობით პრინციპში დაინტერესებული იყო, გაზრდილი იყო პასპორტების მფლობელების რიცხვი გალის რაიონში, პირველში ქართველ მოსახლეობის ეროვნებით ქართველი მოსახლეობის წარმომადგენლებს შორის, რადგან პირველ რიგში უყურებენ მათ გავანებულ სხვასაკითხებს, როგორც საარჩევნო გარკვეულ რესურსს. და შესაბამისად ოპოზიცია, რომელიც არის ოპოზიცია ანკავის წინააღმდეგ, უყურებს ამ იგივე თვალით, რომ ეს არის მოსახლეობა, რომელიც ხმას მისცემს ალბათ არსებულ მთავრობას, ანკავს, და შესაბამისად ოპოზიციის შანსები მიაღწიონ წარმატებას არჩევნებში კრებულებს. ესე იგი, გარკვეული პრაგმატული თვალით უყურებდნენ ერთის მხრივ ელიტები, როგორც ჩანს, მაგრამ თამაშდება სხვა არგუმენტაცია, რომელიც უკავშირდება იმას, რომ ქართველების რაოდენობა იზრდება, რომ თუ ესე გაგრძელდა, ესე იგი აფხაზეთ ლაუნჩერიასობაში დარჩებიან, რომ ისედაც რთული აფხაზეთის მომავალი და ამ სიტუაციაში ესე იგი რა თქმა უნდა არ არის მიზანს შეწონილი. მეტი არა აფხაზი ეროვნების მოქალაქეების რიცხვის გაზრდა და გარდა ამისა აღნიშნული იყო, რომ ბევრი ეს პასპორტი გაცემული იყო არა მარტო აფხაზეთის მაცხოვრებლებში, არამედ კორუფციული რაღაცა განგებების შედეგად მიეცა სამეგრელოს ზოგიერთი რაიონის ზუგდიდის სალეჩიხის მაცხოვრებლებს, რომელიც იყენებდნენ ამ პასპორტს იმისთვის, რომ გარკვეული ეკონომიკური მოგება მიეღოთ, ემთავრათ თუ სოჩის ოლიმპიადას შენებლობაზე თუ სათღაც სხვაგან. ყველა შემთხვევაში კორუფცია იყო ერთ-ერთი დიდი ბრალდება, რომ კორუმპირებულია მთავრობა, კორუმპირებულია იმ სამი რაიონის ხელისუფლება, რომელიც ვახსენე, ქოჩანში ვარჩევი და გარი, და მათი გადადგომის მოთხოვნაც იყო ერთ-ერთი სერიოზული გადადგომა. ეს მეტნაკლებად გრძელდებოდა, შეიქმნა საკოორდინაციო საბჭო, სადაც შევიდა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები, სადაც მკაფიო ლიდერი არ ჩანდა, რამდენიც ვიცი, რამდენიმე დრო ასე ვთქვათ დროებითი ლიდერი, როგორც იმანტვიდნენ, ხაჯიმბა იყო ერთ-ერთი თქვათ ასეთი, ზოგიერთი სხვა, ერთ-ერთი ხელმძღვანელი ყოფილი ასე ვთქვათ ვეტერანთა, ყოფილი მებრძოლთა ასოციაციის, ალვას ხელმძღვანელი, კიდე რამდენიმე ადამიანი, ისე რომ შეიქმნა რაღაცა სტრუქტურა, რომელიც თითქოს და წარმართავდა ამ ოპოზიციურ ქმედებას და მოთხოვნებს უყენებდა მთავრობას. მოთხოვნები იყო კრიტიკა იმისა, რომ რეფორმები არ ტარდება, მაგრამ პრაქტიკულად იმის თქმა, თუ რომელი რეფორმა უნდა გატარდეს პირველ რიგში, ნაკლებად იყო გარდა პოლიტიკური რეფორმებისა, რაც მოიცავდა პირველ რიგში ხელისუფლების გადაცემას პრეზიდენტისგან, რომელსაც ბრალად ედებოდა ზედმეტი ცენტრალიზაცია და კონცენტრაცია ხელისუფლების, პარლამენტისთვის, მთავრობისთვის. და საერთოდ ზოგიერთი სხვა პოლიტიკური ცვლილება, კიდევ ერთი პიროვნება, რომლის წინააღმდეგ გამოდიოდა ოპოზიციას, იყო გენერალური პროკურორი და ზოგიერთი სხვა პოლიტიკური ფიგურა, საერთოდ მთავრობის მიმართ კრიტიკულად იყო ეს ოპოზიცია განწყობილი, მაგრამ ეს შედარებით დაბალტონებში მიმდინარეობდა, მოთხოვნები დრო და დრო ასე ვთქვათ წარედგინებოდა, გარდა დრო ასე ვთქვათ შედარებით მცირე ხნის აფეთქების, როგორც პასპორტებთან დაკავშირებული სკანდალი იყო, გასულ პასპორტიზაციასაც გაჩერდა ეს პროცესი და აი ცოტა ხნის წინ დაიწყო ამ თემის აქტივიზაცია, დაიწყო აქტიური გამოსვლები და საინტერესოა, რომ ეს გამოსვლები უკავშირდება სხვა პროცესებს. ეს პირველ რიგში არის პროცესები, რაც მიმდინარეობს უკრაინაში, როცა თითქოს და შეიცვალა გეოპოლიტიკური სიტუაცია, თითქოს და უფრო ნაკლებად გათვლადი გახდა როგორც რუსეთის ქმედებები, ისე სხვა გეოპოლიტიკური მოთამაშეების ქმედებები აფხაზეთში მათ შორის, და უნდა ითქვას, რომ ეს არის სიტუაცია, როდესაც ყველა პოლიტიკურ ჯგუფს უჩნდება, შეიძლება რომ აი ახლა თუ არ იმოქმედეს, შეიძლება ის შესაძლებლობების ფანჯარა დაიხუროს და როგორც ჩანს მოხდა ამოქმედება, აი ამ ოპოზიციურ ძალების აქტიური ამოქმედება, მომზადდა ეს ეგრეთ წოდებული სხოტი, სადაც
სხვადასხვა მონაცემით, ყოველშემთხვევაში გამოდენ 1000 ადამიანი მაინც შეიძლება, რაც არის ეს ცოტა. თითქმის თანფაზები სხვა ეთნიკური ჯგუფების წარმომადგენლები პრაქტიკულად არ მონაწილეობენ ამ საქმიანობაში. საკოორდინაციო საბჭოში არის ბოლოს გარდა ერთი არის რუსული ეროვნების წარმომადგენელი ფორმირება, მაგრამ გვარი ყოველ შემთხვევაში. და ეს აღმოჩნდა საკმარისად სერიოზული დარტყმა, ასე ვთქვათ, აფხაზეთის ხელისუფლების მიმართ, რომელსაც როგორც ჩანს არ სურდა თუ ეშინოდა თუ არ მოინდომა ძალის გამოყენება, აქტიური ძალის გამოყენება, ასე ვთქვათ, აი ამ პროტესტანტების წინააღმდეგ, მათ მოახერხეს დაკავება ადმინისტრაციის შენობის და დაიკავეს ტელევიზიის, ასე ვთქვათ, შენობა. და ჩვენ ვიცით, რომ ვიდრე ანკაბი აიქცეოდა, ის პრაქტიკულად დათანხმდა ძალიან ბევრ დათმობაზე, დათანხმდა მთავრობის დაშლაზე, დათანხმდა იმ სამი რაიონის ხელმძღვანელობის დათხოვნაზე, მაგრამ შემდეგ მოხდა ის, რომ ძალადობის გამოყენება მოხდა გარკვეული ოპოზიციის მხრიდან, შევარდნენ შენობაში ადმინისტრაციის, ანკაბი გაიქცა და მაგის შემდეგ ვითარდება მოვლენები. ანკაბი ამბობს, რომ იყო ძალადობრივი გადატრიალების მცდელობა, რომ ის არაპირებს გადადგომას და საერთოდ ის მონაპარაკების შესაძლებლობა, რაც თითქოსა ჩანდა, შეწყდა. ეხლა აქ ჩნდება ბუნებრივია თითქმა, რამდენად ეს პროცესები არის სპონტანური, რამდენად ისინი არიან მანიპულირებული გარედან. და მე მგონი, სანამ მე ჩემს გამოვხდებოდა, გადავწერენ ეს, რომ ასე ვთქვათ, გარე სიტუაცია აღწეროს და მე შეგვიძლია შეიძლება ერთნაირი ან სხვადასხვაზე გამოვთქვათ იმაზე, თუ რა ძალები დგას აი პროცესებს, რაც ახლა აფასებში უნდა. ეს იწერება, ტრანსკრიპტება, თუ როგორ იწერება და შიდა მოხმარებისთვის არის დახურული სივრცისთვის? ჩამოყალიბდა YouTube-ის კვერცე. ჩვენ კვერცე. მადლობა, ალბათ თავად კითხვას მივადექით. ამდენად ეს არის მართული манипуლირებადი პროცესი და რა კონკრეტულ საფრთხეებს უყენებს საქართველოს? ეს ყველაფერი, რაც კარგად იყო აღწერილი, ხდება გარკვეულ რეგიონალურ კონტექსტში. ეს არ არის უბრალოდ კიდევ ერთი კონტრაქტის ელიტების, უბრალოდ ეს შეიძლება იყოს შიდა ბუნებრივი პროცესი თავისთავად, შიდა ელიტების დაპირისპირება, გეოგმაყოფილების გამოხატვა საზოგადოების მხრიდან, ეს ნიადაგი რა თქმა უნდა არსებობს, მაგრამ ეს ხდება ძალიან კონკრეტულ რეგიონალურ უსაფრთხოების კონტექსტში. ბუნებრივია რა გულისხმობ უკრაინას და გულისხმობ რუსეთს, რომელიც არის გადასული ძალიან აქტიურ გეოპოლიტიკური ცვლილებების, თავისი გეოპოლიტიკური თამაშების დამკვიდრების ფაზაში. ეს ერთი მხრივ არის რა თქმა უნდა ძალიან სერიოზული საფრთხე ჩვენთვის, მეორე მხრივ ქმნის გარკვეულ შესაძლებლობებს, დამოკიდებულია ჩვენ მეტნაკლებად იმაზე, როგორ მოვიქცევით და რა პოლიტიკა გვექნება ამ სიტუაციაში. ის, რომ რუსეთი იგივე დღეს საერთაშორისო თანამეგობრობის განცდა იმისა, რომ რუსეთი საბოლოო ჯამში არც 2008-ში, არც ყირიმში არ იბრძვის უბრალოდ რაღაცა ტერიტორიის მიტაცებისკენ და ეს არის მისი გეოპოლიტიკური გამოწვევა ევროპის მიმართ, ეს გააზრება ყველაზე ძლიერად ხდება ევროპაში დღეს. წინა პერიოდში, იგი 2008 წლის ომის წინ, როდესაც ჩვენ საუბრობთ ევროპელებთან, რომ არ შეიძლება რუსი იყოს მედიატორი, რომ რეალურად არის მხარე, ამის ახმადობა იყო ძალიან დაბალი. შეიძლება ვიღაც ანალიტიკოსი რომ გამჯდარიყო და გაიანალიზებინა ეს გაეგო, მაგრამ პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, ელიტაში, ევროპის ბიუროკრატიულ ელიტაში ეს ასახული აბსოლუტურად არის. 2008 წლის ომი ბუნებრივია იყო გარკვეული გამოფხიზლება ახმაში, მაგრამ უკრაინა იყო ყველაზე ესეთი დიდი ზარი, რომელმაც ახმა რუსული პრობლემის ევროპული უსაფრთხოებისთვის კიდევ უფრო გააძლიერა. რამდენ ჩართული არ არის ჩართული, რამდენ ადეკვატურად მოქმედებს დასავლეთი და საკმარისად იგი ამ პრობლემის მოსაგვარებლად მეორე საკითხია, მაგრამ პრაქტიკულად ის, რაც ხდება ყირიმში, იმას შექმნა მთლიანი კონტექსტი რეგიონში რუსეთის და ევროპისთვის რუსეთის პრობლემის, სადაც გარკვეულწილად შეიძლება იყოს იმის გასაღები, რომ აფხაზური პრობლემა არ იყოს იზოლირებული უბრალოდ ქართული რაღაცა შიდა, მით უმეტეს შიდა აფხაზური რაღაცა ელიტების პრობლემა არ დაერქვას ამას, შიდა რაღაცა შიდა პოლიტიკური პროცესი აფხაზეთში და გახდეს რეალურად საერთაშორისო რადარის ყურადღების ქვეშ მოექროს და გახდეს დასავლეთის რეგულირების საგანი.
ეს არის შესაძლებლობა მეორეს მხრივ და ამაზე ალბათ უფრო ცალკე ვისაუბროთ იმ თვალსაზრისით რამდენად თავრობა აი ამ შესაძლებლობას სრულად იყენებს და ეს დღეს დასაწყები პროცესი არ არის ეს პროცესი პრაქტიკულად მთელი უკრაინის კრიზისის განმავლობაში უკრაინის კრიზისის განმავლობაში ჩვენი პოლიტიკის თვა საგარეო პოლიტიკის ნაწილია რეალურად ეს ხდება გარდა ამ რეგიონალური კონტექსტისა ხდება მაშინ როდესაც ჩვენ გვაქვს შეიცვალა ხელისუფლება ხელისუფლებას არ შეუცვლია საგარეო პოლიტიკური კურსი როგორც შეიძლება ვიღაცას ამის ილუზია ვთქვათ წარმოქმნა თქმა და მი ეწერება ხელი ასოცირების ხელშეკრულებას მოდის ნატო სამიტი ანუ გარკვეულწილად საქართველოს არგუმენტები შიდა პოლიტიკური არგუმენტები იმისა რომ საქართველო წინ წავიდეს ამ ევროპული ინტეგრაციის თვალსაზრისით არის გაძლიერებული რეალურად არის შანსი რომ ახლა რაღაცა ნაბიჯები გადაიდგას ევროპული ინტეგრაციის და ევროატლანტიკური ინტეგრაციის თვალსაზრისით და კონკრეტულად მოდის თქვა 27 ივნისი და მოდის უელსის სამიტი სექტემბერში მე არ გონია რომ 27 ივნისი რუსეთისთვის იყო ძალიან გადამწყვეტი თარიღი და 27 ივნისით ან ჩვენთვის რამე ისეთი ხდებოდეს რომ რაღაცა პრობლემები თავდებოდეს პირიქით ეს უფრო გრძელვადიანი პროცესი მგონია ის რასაც დღესაც აფხაზეთში ხდება არ მგონია რომ უშუალოდ ეს რაღაცა 27-ზე გავლენა იქონიოს იმიტომ რომ უკრაინისგან განსხვავებით კარდინალური ცვლილებები 27-ის ხელშეკრულების დაწყებას არ შემოაქვს საქართველოს არც ეკონომიკურად, არც პოლიტიკურად, ეს პროცესის უბრალოდ ერთ-ერთი საფეხურია. უკრაინის შემთხვევაში ეს გარკვეული ვექტორის ცვლილება იყო, ამ პოლიტიკის თავების პირობებში, ამიტომ იყო და პლუს ეს ერთხელ ვილნიუსის სამიტ, რომლის ჩაშლაც იყო ძალიან სასურველი ამოცანა რუსეთისთვის და წარუმატებლობა. ამიტომ ამ პარალელს ვერ გავავლებდი, რომ აი ასოცირების ხელშეკრულების წინ ეს უშუალოდ ამ საკითხებს, მაგრამ რა თქმა უნდა, ზოგადად აი ეს გადამწყვეტი ფაზა უფრო გაშიშვდა, ასე ვთქვათ, რუსეთის ქმედებას და ეს რაღაც მხრივ მნიშვნელოვანი ფაზა ჩვენი გასაური ინტეგრაციის სამიზნე რუსეთისთვის რა თქმა უნდა არსებობს. დღეს საბოლოო ჯამში რაღაც მომენტში ამ დაიხუროს საქართველოს და ამ რეგიონის დასავლეთში ინტეგრაციის საკითხი უსასრულოდ ეს პროცესი ვერ გაგრძელდება ესე ერთის მხრივ ნატოსგან და ევროკავშირისგან ორაზროვანი რაღაცა მესიჯებით, მაგრამ თან არ ჩერდება ეს პროცესი და მეორეს მხრივ რუსეთისგან მუხარით, მაგრამ რეალურად ვერ გაჩერდა იგივე ომის დროს 2008 წლის ომის დროს. ამიტომ ეს ამოცანა, რა თქმა უნდა, დასავლური ინტეგრაციის შეჩერება აქ არის. ხო, როგორ შეიძლება ეს ამ კრიზისიდან ამაში გადაიზარდოს? პირველ რიგში ჩვენ გვაქვს ძალიან უშუალო ყველაზე ზედაპირზე რა დგას, ეს არის რა თქმა უნდა ქალის და ჰუმანიტარული ზოგადად პრობლემა, ეთნიკური წმენდის კიდევ ერთი ეთნიკური წმენდის პრობლემა, რომელიც გარდა ჰუმანიტარული განზომილებისა, რომელიც საჭიროებს ძალიან კონკრეტულ ქმედებას, ხო, და არსებობს სამართლებრივი ბერკეტები, საერთაშორისო ბერკეტები, რომელიც უნდა ამუშავდეს და მე დარწმუნებულია, რომ თავრობა ამ ბერკეტებს იყენებს. არის აგრეთვე ისეთი სიტუაცია, როდესაც ვთქვათ, რომ მოხდეს რაღაცა უბედურება, იქ მაგალითად მასიურად ამ წამოყალონეს ხალხი, ან სხვერპლი მოყვეს ისეთი გამომწვევი რაღაცა ტრაგედია რომ დაგრძელდეს, ძალიან რთული იქნება მოქმედობას და მოქმედებას. ანუ ჩვენ შეიძლება ჩავდეთ სიტუაციაში, სადაც ძალიან მარტივი პასუხები ან ქმედებები უკვე საკმარისი არ არის. გასაგებია, რომ ყველა უნდა მოერიდოთ რაიმე სახის სამხედრო გამწვავებას, მაგრამ შეიძლება შეიქმნას სიტუაცია, სადაც შენზე მხოლოდ ეს დამოკიდებული არ იქნება და რთული იყოს პასუხი. ამიტომ, რა თქმა უნდა, ეს საფრთხე გათვალისწინებული უნდა ქონდეს. მე ხა დღეს ვერ ხედავ რუსეთის მხრიდან ტანკების დაფუქვის და შემოსვლის აუცილებლობას ამ ეტაპზე, მაგრამ როდესაც ამხელა კონცენტრაცია პრობლემების და სამხედრო შესაძლებლობების რეგიონში, რა თქმა უნდა, ამის გამურიცხვაც არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. შემდეგი რაც აგრეთვე ზედაპირზე დევს, ეს არის გარკვეული ხა ყირიმის სცენარს დავარქვევთ უშუალოდ, მაგალითად ანექსიას თუ რაღაცა სხვა ტიპის ფორმას მიიღებს ეს ხა რთული სათქმელი, ალბათ იდენტური ყირიმის ვერ იქნება ჩემი აზრით. მაგრამ იგივე დღეს უკვე საუბრები იმაზე, რომ ევრაზიული ინტეგრაცია მოთხოვნები, ასე ვთქვათ, აფხაზეთის მხრიდან რაღაცა ტიპის ანექსის მიმანიშნებელი აი ამ შესაძლებლობის, რა თქმა უნდა, ეს არის და ახაც უნდა ვიყოთ ძალიან ყურადღებით და ფრთხილად რა ტიპის, მაგალითად ევროზულ კავშირში შესვლაზე თუ არის საუბარი, ეს მთლიანად არ მოვის იმ სამართლებრივ რეჟიმს, რაც ახამდე იყო, მაგალითად ის სხვა ქვეყნები ევროზულ კავშირში უკვე მოიაზრებენ შევლენ ევროზულ კავშირში
კავშირში გამოდის, რომ მათ უნდა აღიაროთ, ხო, აფხაზეთს თუ როგორ მოხდა მაშინ გაერთიანება. ანუ აქ არის საფრთხე სერიოზული ეროზიისა, თუნდაც იმ ოკუპაციური სამართლებრივი შეფასებების, რაც უკვე არსებობს და აქაც უნდა ვიყო ძალფრთხილა. საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ემსახურება იმას, რომ როგორც ყოველთვის ემსახურებოდა, ემსახურება იმას, რომ საქართველოს თავრობაზე იყოს, საქართველოზე იყოს ზეწოლა, რომ ჩვენ დავთმოთ კიდე ერთი ნაწილი ჩვენი სუვერენიტეტის, ანუ დასავლური ინტეგრაციის არჩევანი და წავიდეთ რაღაცა გარიგებაში რუსეთთან. სირთულე არის არა ის, რომ ჩვენ თავრობაში ვინმე არის, რომელიც ამას მოისურვებს და რომელიც ამას თქვა სიამოვნებით გააკეთებს. ან ზოგადად რესურსი არის ქვეყანაში, რომ ესე მოხდეს. პრობლემა არის ის, რომ არ ჩავდგეთ ისეთ სიტუაციაში, რომ ესეც უბრალოდ არჩევანი გვექნება შეზღუდული. მაგალითად, როგორც იყო შევარდნის დროს. ესეც ესეთში შესვლა მართლა პრაქტიკულად გარდაუვალი იყო იმ მომენტისთვის. რა უნდა გავაკეთოთ ამისთვის? ამისთვის მთავარი რაც უნდა გაკეთდეს, გარდა იმ დიპლომატიური და სამართლებრივი ბერკეტებისა, რაც არსებობს, რა თქმა უნდა, ეს უდმივად უტინა უნდა იყოს და დაცემაზურებს ესეც არის. უნდა ეს საკითხი და უკრაინის კონტექსტი ამით დავიწყება, იძლევა ამის საშუალებას. ეს საკითხი უნდა იქცეს დასავლეთის რუნვის საკითხად, როგორც კიდევ ერთი უკრაინული სცენარი, რომელიც ვითარდება უკვე აქ. ვიქმედეს ყველას აქვს განცდა, ამას ძალიან ბევრი იწერება საერთაშორისო პრესაში, ყველას აქვს განცდა, რომ რუსეთის თუნდაც დღევანდელი თქვათ უკრაინის საზღვრიდან ცოტა გაწევა და დისტანცირება და პასუხისმგებლობის ცდელობა რომ მოიცილოს უკრაინაში, ეს არ არის დასასრული იმ თამაშის სასუსვეთ რუსეთმა წამოიწყო. ეს არ არის, რომ რუსეთმა უბრალოდ შეეშინდა იმ სანქციების, რაც დაუწესეს და ამიტომ გაიწია ამ პროცესებიდან. ეს შეიძლება და ჩვენ დიდი ხანი მთელი უკრაინული კრიზისის განმავლობაში ვაკვირდებით რუსეთის ცდელობას სხვადასხვა სცენარების შექმნის, მოლდოვაში მაგალითად. იქ რაღაცა ჩაიდო ის ელემენტები, რაც შეიძლება მე იყოს გამოყენებული. მეტიც ბალტიელებიც კი საუბრობენ საფრთხეებზე, რაც შეიძლება მოქმედ საფრთხეზე არც არის საუბარი, კონკრეტულ მოქმედებებზე რუსეთის იქ, რომელიც შეიძლება მე იყოს გათამაშებული. ან განცდა არის ისეთი, რომ რუსეთი ამუშავებს ბევრ სცენარს, რომელიც კონკრეტულ მომენტში, თვალსაჩინო სიტუაციაში შეიძლება იყოს გამოყენებული და რა თქმა უნდა, აი ეს რაც ხდება დღეს აფხაზეთში, შეიძლება იყოს ესეთი, ასე ვთქვათ, ესეთი სცენარი. ამიტომ მთავარი, რაც მე მეჩვენება დღეს აკლია საქართველოს ხელისუფლების ქმედებს, ეს არის არა ის, რომ ვიღაც დიპლომატი თავის მოვალეობას არასრულებს ან აღლაპარაკობენ სამუშაო დონეზე, არამედ აქ არ არის პოლიტიკური ალარმიზაცია. მაგალითად, ღარიბაშვილი იმ პერიოდში, როდესაც დაიწყო ეს კრიზისი, იმყოფებოდა გერმანიაში, ბერლინში, ეს იყო საუკეთესო საშუალება აი ამ პრობლემის ალარმიზაციის, ამაზე ესაუბრა და არც ერთი სიტყვა არ აქვს ამ პროცესებზე აღნიშნულებული, არამედ ზოგადად რუსეთის საფრთხეზე იქ იყო საჯარო გამოცდებში ყოველ შემთხვევაში ამაზე საუბარი არის. ეს არის ამ ხელისუფლების გამიზნული პოლიტიკა, რომელსაც ესე ეძახიან, რომ არ გავამწვავოთ რუსეთთან. თუმცა ეს არის, აქ არის საუბარი არა რუსეთის ლანძღვაზე, რომელსაც რა თქმა უნდა უნდა მოერიდო, არამედ საუბარია, რომ ჩვენი საკითხის მუდმივად შენარჩუნებაზე, დასავლურ მუდმივად და განსაკუთრებით ამ ესეთ კრიზისულ სიტუაციებში შენარჩუნებაზე საერთაშორისო ყურადღების ქვეშ, რომ არ დავრჩეთ რუსეთთან. თუ რუსეთთან ჩვენ დავრჩით მარტო, ან მარტოზეც არ არის, საბოლოო ჯამში ბოლომდე მარტო ვერ დარჩები, არსებობს ჟენევა, რაღაც მექანიზმები არსებობს, მაგრამ სათანადო საერთაშორისო ყურადღება ამ პროცესებზე თუ არ იქნება და ამის მობილიზება არ არის ადვილი უკრაინამაც საჩვენა, მაშინ ევროთ ფრთული იქნება ჩვენთვის კონკრეტულ გამოწვევებზე პასუხის გაცემა. ამიტომ მთავარი პრობლემა მე მეჩვენება დღეს, რა თქმა უნდა, მთავრობის წარმომადგენელი არის და ევროთ კარგად მოგვიყვება ასაკის მთავრობა, მეჩვენება არის ის, რომ არ არის საკმარისი პოლიტიკური ალარმიზაცია, საერთაშორისო ალარმიზაცია ამ წერტილს. სანამ ამაზე გადავიდოდი, ჩემ ხედვაზე რა შეიძლება გაკეთდეს, ანუ როგორ მე მინდა დავუმატო, ძალიან კარგი ასე ვთქვათ კონტექსტი არის, რომელშიც უკვე უფრო ადვილია ის თქმა, რაც აღწერილი. იმისთვის რომ გავიგოთ რა შეიძლება მოხდეს აფხაზეთში და რა ხდება, ალბათ უფრო უნდა შევხედოთ იმას, თუ რა მეთოდებით მოქმედებს მსგავს სიტუაციებში რუსეთი, რომ რუსეთი არის აქ მთავარი გარემო თამაში, ხო? და მეორე უნდა შევხედოთ რა ხდება თვითონ აფხაზურ საზოგადოებაში. აფხაზურ საზოგადოებას რაც ეხება, იქ საინტერესოა, რომ აფხაზურ საზოგადოება არის გარკვეულ ნებული დაძაბულობაში.
ეს იგი იყო დრო, როდესაც აფხაზეთის უმრავლესობა იყო ბედნიერი, რომ მეგობრის მოპირველეში ერიტას მომენტ ფიქრდება აფხაზეთის მომავალს, რომ როგორც იქნა საერთაშორისო ცნობას მიაღწია რამდენიმე ქვეყანა მიიჩნევა, მიაღწია რუსეთის მხრიდან ცნობას გარკვეული დამოუკიდებლობა გამტკიცდა და რუსეთის ჯარი ჩადგა და უზრუნველყოფილია მისი უსაფრთხოება და მეორეს მხრივ ნელ-ნელა ჩდება სულ მეტი შიში იმისა, რომ ვაის ასე ვთქვათ გაეყარა და რა შეეყარა ჯერ კარგად არ იციან, იმიტომ რომ სულ უფრო შეშფოთებულია ყოველ შემთხვევაში აფხაზეთის ელიტის დიდი ნაწილი, ვინც მართლა ფიქრობს აფხაზეთის მომავალზე, ნაციონალისტური ელიტა, რომ რუსეთი თავისთავად სულ უფრო დიდი საფრთხე ხდება. ერთის მხრივ, იმიტომ რომ სულ უფრო მეტ პრეტენზიას უცხადებს, ჩვენ გვახსოვს, რომ საზღვრის გადაწყვეტაც უნდოდათ გარკვეული ტერიტორიების აღება ექსტერიტორიალობის პირობით, რაც ასრულებდათ ესე ერთო მოთხოვნები იყო პუტინის მხრიდან პირადად. ისიც რომ როსნებზე აპირებს გაბორღვას იქ, ასე ვთქვათ, სულ უფრო მეტი იქ ყოფნა, ასე ვთქვათ, რუსეთის სხვადასხვა ეკონომიკური, სამხედრო თუ სხვა, ასე ვთქვათ, გაზომილების და თვილა არ არის, რომ აფხაზეთს განსაკუთრებით არ უხაროდა, ვთქვათ, იგივე აფხაზეთის რკინიგზის, აფხაზეთზე გამავალი რკინიგზის სომხეთისკენ წასვლა, იმიტომ რომ მათთვის ეს ნიშნავს კიდევ უფრო გაძლიერება სტრატეგიული არსებობის იქ ყოფნის რუსეთის, რაც მათ აშიფებს. და მეორე შიში უკავშირდება იმას, რომ ამ 93 წლის ომის შემდეგ და 2008 წლის შემდეგ გაჩნდა ილუზია, რომ აფხაზებმა როგორც იქნა მიაღწიეს სიტუაციას, როცა ისინი დომინირებენ თავის, ასე ვთქვათ, სახელმწიფოში, რომელიც არის აფხაზეთი, რომ მათ ეთნიკური უმრავლესობა როგორც იქნა წარმოადგენენ ამ უმრავლესობას და აკონტროლებენ სრულიად სიტუაციას. გადის დრო და ჩნდება, რომ ჯერ ესეთი დემოგრაფიული სიტუაცია უარესდება აფხაზეთის, ჩვენ ვიცით, რომ აღწერა, რომელიც ჩატარდა იქ, საკმაოდ მე ვიტყოდი სასაცილო არასამდო ციფრები და რიცხვებია მოყვანილი, თითქოს და აფხაზები ნახევარზე მეტია მოსახლეობის, რაც ტექნიკურად შეუძლებელია, ესე ვთქვათ, ყოფილიყო, ანუ 120,000-ზე მეტი ადამიანი არის თითქოს ეთნიკურად აფხაზი. ჩვენ ვიცით, რომ მათივე მონაცემებით ქართველების რაოდენობა 60,000-ზე მეტია, მაგრამ აღწერის თანახმად მეორე იყო რაოდენობით და სინამდვილეში ჩვენ ვიცით, რომ მეორე არის ალბათ სომხების რიცხვი, აფხაზეთის ზოგიერთ რაიონში დომინირებენ სრულად და რაც თავარია, თვითონ აფხაზები ერთის მხრივ უმცირესობას წარმოადგენენ, უკვე ასე ვთქვათ, აღარ არიან ნახევარზე ნაკლები, მეორად ნაკლები უნდა იყვნენ მოსახლეობის, მაგრამ მეორე მხრივ სხვა ჯგუფებს მოსახლეობის სხვადასხვა პროექტები აქვს ამომავლო, ასე ვთქვათ, აფხაზეთს უნდა დამოუკიდებელი უნდოდაც, ყოველ შემთხვევაში დამოუკიდებელი სახელმწიფოს შენებლობა, ყოველ შემთხვევაში პატრიოტულად თუ ნაციონალისტურად განწყობილ აფხაზებს და ცხადია სხვა ჯგუფებს სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ხედვა მომავლის. სომხებს ურჩევნიათ კრასნოდარის მხარესთან შერწყმა, იმიტომ რომ, ასე ვთქვათ, კრასნოდარის კარგად წარმოდგენილია. ქართველებს ურჩევნიათ რუსეთის გალის მოსახლეობას, ალბათ სავარაუდოდ ზუსტად მაგის თქმა, მაგრამ რუსეთის ნაწილი იყო ვიდრე დამოუკიდებელი აფხაზეთის, ალბათ და ყოველ შემთხვევაში მერვისთვის ეს შეიძლება ასეა, მაგრამ ამის ეჭვი აქვთ მაინც. და გარდა ამისა, ამ ეჭვს კიდე აძლიერებს ის, რომ საერთოდ დაიწყო ლაპარაკი, რომ ეხლა გალის მოსახლეობის დაცვას ითხოვდა ისეთ რუსეთის მხარე და ისინიათ, რომ რუსულ პასპორტებს მისცემენ სწორედ გალელებს, რომ მათი პოზიცია გაძლიერდება და ეს შიშები, რა თქმა უნდა, ქმნის ძალიან ნერვულ, მე ვიტყოდი ნევროტიკულ სიტუაციას, ზოგიერთ ისტერიულ სიტუაციასაც კი, რისი მოწმეები, ვთქვათ, ბოლო დროს ყველა ალბათ იყო, ვინც შეხვედრია აფხაზებს სხვადასხვა საერთაშორისო ფორუმზე. და მეორე საინტერესო, ახლა რაც რუსეთს ეხება, რუსეთის საქციელი და საინტერესოა, რაც ელენემ თქვა იმის ფარგლებში, ჩვენ შევხედოთ, რომ ჯერ ეს ერთი რუსეთი ერთიანი არ არსებობს, რუსეთში არის სხვადასხვა სამსახური, მათი ქმედებები ხშირად ერთმანეთს ეწინააღმდეგება, ეგება ჩვენ გვახსოვს მაგალითად, რომ ორი უწყება ერთმანეთს გასუხრიდა ჩეჩნეთში, ხო, იქაო პირველი ომის დროს განსაკუთრებით ის იყო გერეულა ეფესმეს უკვე მოქმედებები ერთმანეთს ხშირად ეწინააღმდეგებოდა. როგორ? მაშინ რუსეთი სხვა იყო. რუსეთი სხვა იყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არის სხვადასხვა. ასე ვთქვათ, და მეორე ესე იგი ხდება რაღაცების მომზადება, საკმაოდ სერიოზულად მომზადება, მაგრამ გადაწყვეტილება შეიძლება მიღებული იქნას ბოლო მომენტში. ამიტომ სიტუაცია გაურკვეველია, რას მოიმოქმედებს რუსეთი, ასე ვთქვათ, აფხაზეთში, ჩვენ არ ვიცით, ჩვენ ვიცით, რომ ის იყენებს კიდევ ერთ საკმაოდ საინტერესო მეთოდს, რომელზეც მიგვითითა
ქვეყნებმა, კოლეგამ, ოსმა კოლეგამ, ეს არის რომ რუსეთი აქტიურად იყენებს დიასპორების, რუსეთის ცხოვრები დიასპორების ზემოქმედება სიტუაციაზე და მართლაც ეს ამბები დაიწყო იმითი რომ ტარას შამბამ, სერგეი შამბას უცხოსმა ძმამ გააკეთა განცხადება რომ დრო არის აფხაზეთი ასოცირებულ ურთიერთობაში შევიდეს რუსეთთან. ამაზე პროტესტები გამოცხადდა, ასე ვთქვათ, აფხაზეთში დიდი ასე ვთქვათ, წინამდებობა იყო, რომ არანაირ ასოცირებას თვითონ ლაპარაკი არ იყო, მაგრამ მეკოთ თქვენ შეხედა იმ სიას, ვინ შედის იმ საკოორდინაციო საბჭოში, ან ვინ არის ერთ-ერთი მთავარი მოსაუბრე ამ თემებზე ოპოზიციის აზრის გამოთქმის, ეს არის სერგეი შამბა ტარასის უმცროსი ძმა, რომელიც იყო მთავარი, ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, მოკიშპე არქვაბის ხო და ადრეც აქტიური პოლიტიკური მოღვაწე. ისე რომ პირადი თუ როგორ გაინტერესებს პოლიტიკურად მე მგონი კარგი ურთიერთობა აქვს, მაგრამ მიაქცია ყურადღებას, რომ გუშინ ჩამოვიდა აფხაზური დიასპორის ორი წამყვანი წარმომადგენელი სოხუმში, ერთი არის ბესლან გუთბა და მეორე არამატო ხო და ესე იგი ეს არა მარტო ტარას შამბას ფაქტია, რომ მე ვამ რუსეთის მიდგომაზე, რომ ის ცდილობს გამოიყენოს პირადი ურთიერთობა, როგორი აქვს ტარას და სერგეის ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი არ არის, მნიშვნელოვანი რომ გააშხერა დიასპორამ ის, რაზეც შემდეგ დაიწყო ლაპარაკი და თქვენ მოუსმენთ განცხადებებს საკოორდინაციო საბჭოში, ეს ერთ-ერთი მთავარი განცხადება შეიძლება დავაახლოთ, მეტად უნდა დავაახლოთ რუსეთს, რომ საჭიროა ერთიანი უსაფრთხოების სივრცის შექმნა. ისე რომ ლაპარაკი იმაზე, რომ ეს მიდგომა გახმოვანდა დიასპორის მხრიდან და შემდეგ ის გახმოვანდა ოპოზიციის მხრიდან. პირადი ურთიერთობა სამთავროს ლერებს ვერ გეტყვით. აი ეს მომენტები, ეხლა რა რიგი გაკეთება შეიძლება? საქმე იმაშია, რომ ალარმიზაცია ნამდვილად მნიშვნელოვანია, მაგრამ თუ არ იქნება მოფიქრებული რაღაც სხვა მეთოდები გარის მოსახლეობის დასაცავად, იქ შეიძლება მართლაც გაურკვეველია რა მოხდება, მაგრამ რისკები საკმაოდ იზრდება და მე მგონი საჭიროა სამართლებრივი მეთოდები საერთაშორისო სასამართლო იქნება, რადგან არსებობს გარკვეული პოზიცია, რომ ეს არის ოკუპირებული ტერიტორია. თუ ეს არის ოკუპირებული ტერიტორია, მაგრამ ოკუპირებენ ძალის პასუხისგებლობა იქ, ასე ვთქვათ, ადამიანის უფლებების დაცვა და ამ თემის გამოყენება არის აუცილებელი იმისთვის, თუ ჩვენ გვინდა რაღაცა საერთაშორისო გაზომილების შემოტანა, რადგან აფხაზებს ნებისმიერ აფხაზს პრინციპში ადარდებს საერთაშორისო პერსპექტივა, როგორ უყურებენ მათ, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს, რადგან საბოლოო ჯამში ყველა ასე თუ ისე პატრიოტულ განწყობებს ანგარიშს უწევს, თუ თვითონ პატრიოტი არ არის. დიდი მადლობა. ეს დავამატებდი სერგეი შამბას, რამდენიმე თვეში უსრულდება 65 წელი და მას აღარ ექნება უფლება მიიღოს საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობა. ხო, თუ კი ის დააპირებდა, ამიტომ შეიძლება მან უნდა იჩქაროს და მის გარშემო მოხდეს პოლიტიკური ძალების კონსოლიდაცია. თუმცა ოპოზიციურ ნაწილში, როგორც ჩემთვის არის ცნობილი, არც თუ ყველა ოპოზიციური გაერთიანება და ჯგუფი და პიროვნება არის რუსეთთან მეტისმეტად თვითონ დაახლოების მომხრე, უფრო ეს ოპოზიციური გაერთიანება შედგა პრინციპით ყველა ამქვაბის წინააღმდეგ, რომლის ხელშიც მოხდა მთლიანი კონსოლიდაცია, მთელი სახელმწიფო ვერტიკალის. ეს აღნიშნავს, რომ გამწვავებულ სიტუაციაში ოპოზიციური ძალები არ იქნებიან სრულად კონსოლიდებული და გაერთიანებული იმის სანაცვლოდ, რომ ანქვაბი აღარ იყოს პრეზიდენტი, არ დათანხმდნენ უბრალოდ რუსეთთან ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერაზე, რაც გაშლებდა გუშინ მოქცეულ მიმართვაში, რომელიც მათ გამოიქონდეს ყველა ოპოზიციური ძალის სახით. და ერთსაც დავუმატებდი, სწორედ გუშინ იყო ოფიციალური განცხადება იმის თაობაზე, რომ 100,000 აფხაზის პირობებში 15,000 ადამიანის გამოსვლა მოედანზე ნიშნავს იმას, რომ მთელი აფხაზეთი არის ამქვაბის წინააღმდეგ. ჩემთვის საინტერესო ეს განცხადება იმ კუთხითაც, რომ გაშლებულად და აშკარად იყო განცხადებული, რომ აფხაზეთში 100,000 აფხაზები არ ცხოვრობს, 200-250,000 მოსახლეობის პირობებში. ფაქტურად მათთვისაც თვალშისაცემია ის ფაქტი, რომ და აღარც იბალება, რომ აფხაზები არ არის უმრავლესობა თავი იმ ტერიტორიაზე, რომელსაც ისინი საკუთარ ქვეყანად აღიქვნენ. დიდი მადლობა. ქალბატონი, თხოვში ძნარამდეს დაზუსტება მინდა თქვენ თქვით, რომ ოფიციალური ერთიანი რუსეთთან ინტეგრაცია, ნამდვილი ინტეგრაცია ჩვენ დაახლოებით გასხდა მეტი ინტეგრაცია თავისუფლად ბალკანურ კარაკორუსეს, მაგრამ ამენად გავლენიანია ოპოზიციაში ის ნაწილი, რომელიც არ არის ამ მეტი ინტეგრაციის მომხრე. ამ რამდენ შეცდოს მას რაღაცა ბერკეტი არ ან ძალა რომ შეცვალოს. მე მგონი ამ დასანაკრებს სამწუხაროდ
ანუ ჩემი აზრით მთავარი გამაერთიანებელი ანტიანტიკობისტური განწყობები იყო, თუმცა ანტიანტიკობისტური განწყობების ხარჯზე სხვა ნაციონალისტური პროექტების მიმდევრების პოზიციები გაცილებით უფრო შესუსტებულია. დიდი მადლობა. პარლამენტური პოზიციას უჭერს არის 25 კაციდან 25 საფრანგეთის რაოდენობა. საკმაოდ სერიოზული ძალაა. 21 ადამიანი, რომელიც ერთმა თავი შეიკავა და ამ მისცა ხმას, მაგრამ მივიდა იმ სხდომას. პარლამენტში რა თქმა უნდა, ის ხალხია. მაგასთან დაკავშირებით არის ამ კითხვით მეც გამომეხმა ამ კითხვას. ამანალის რაც უფრო გააკეთეს ექსპერტებმა, მუზეიფიკაცია მოაპოვოთ, რომ ფეთ შედეგა ის ძველი საკოორდინაციო საბჭო. აქედან მართლაც არიან ის ადამიანები, რომელსაც ადრეც ამ წარსულთა ძეგლის განმავლობაში რუსეთ სათავად ღიად უჭერდა მხარს, ამას მარტო რუსი პროექტი არ არის, თავის თავად ის, რომ ადამიანები ხაჩი მას 90-იან წლების კარიერა წაკიკა, რა ცოტა პლანური ამბებიც არის არც იმასტროიდან, მაგრამ გვახსოვს თავის დროზე გრეწოდებულ არჩევნებში სერიოზული მხარდაჭერით სარგებლობდა, ასეთი კიდევ არის რამდენიმე ადამიანი. უფრო ცოტა გრეწოდებული ნაციონალისტი ან ეროვნული რაღაც იდეის მატარებელი და ამხრივ რადიკალი, მაგრამ ერთი რამე არის, იქ არიან ასევე ადამიანები, რომელსაც აქვს საკმაოდ ბევრი ფული და ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ კიდევ ჩაბოდიან რუსეთში აფხაზური ექსპოზის წარმომადგენლები, რომელიც კიდევ რაღაც სხვა კანდიდატებს ეს ფული ძირითადად აფხაზეთში უკავშირდება რუსეთს. ამიტომ მათი ელიტები არის ეს ეწოდებული პოლიტიკური ელიტა, ბიზნეს ელიტა, ძალიან საერთოცხო დაკავშირებულია რუსეთთან. მანევრის საშუალება ამ ხრებების ხარისხი არის დაბალი, თუმცა ეს არ ნიშნავს სახათ, რომ ყველანი არიან მომხრეებს, რომ ხვალ განმეორდეს ელიტა შემოცენ რუსეთს. აი მაგაზეც ვილაპარაკებს, მე არ ვარ ავსერტერისის რაღაცა მხარდამჭერი ხა ბოლო დღეებში მოდი ექსპერტი აკეთებს დაკვირვებას დღეს ყოველდღე ხდება და ამიტომ არ იქნება ჩვენ ამაზე დავიწყოთ საუბარი. საუბარი დავიწყოთ ეს სხვა ამბავი ან რაღაცა სხვადასხვა ტიპის რეაგირება. მოკლედ ბევრ რაღაცაში მე ყველას ვეთანხმები შიდა კონტექსტის და გარე კონტექსტის სამხელობაში. სცენარი მართლაც უცოდ ეს მოვლენები, რომელიც მიმდინარეობს, არის საკმაოდ კომპლექსური და ბევრი ფაქტორის გარკვეული თანხმობა. პირველი, რასაც ვიტყოდი, რომ ეს მოვლენები არ იყო და გიამთქვა, რომ ეს რაღაც ეცემოდა ის შეიძლება გამოჩნდა უკვე ნიშნები. ამაზე ანონსებიც მიდიოდა სოჩის ოლიმპიადამდე, მე თვითონ ეს სოჩის ოლიმპიადა იყო რაღაც ის შეკავებული. პასპორტიზაციის თემა პირადად უკვე სამი რაუნდი ამაზე. მარტო ჟენევაში ვაპარაკობ, ანუ ეს სამი რაუნდი ნიშნავს, რომ ნახევარწელიწადზე მეტი არის ეს თემა, რაც მოსილებს და ოპოზიციის მხრიდან სერიოზული შეტევები იყო ამ ქვეყნის ხელისუფლებაზე და შიგნით იყო სერიოზული დისკურსი. ამ ქვეყნის გავლენები და მისი პიროვნება კიდევ ცალკე საკითხია. ცხადია, ფაქტი არის, რომ ყველა ძალების კონცენტრირება და სხვა დემოკრატიული მოთხოვნის უჩასხობა ადგილდა, ამიტომ მე ვიტყვით ესეც ასახათო მას მომხრეები არ ყავს ეწოდებულ სამოქალაქო საზოგადოებაში, ყოველ შემთხვევაში იმ ნაწილში შეიძლება რომ გაკუთვნოთ, საკმაოდ ბევრი მომხრე ყავს, ყოველ შემთხვევაში ის ადამიანები, რომლებიც რუსეთს არ უკავშირებენ აფხაზეთის მომავალს, ბევრი მათგანი ამ ქვეყნთან ასოცირდება. ну კიდევ ვთქვით, რომ არის რაღაცა იქ რესურსების ამბავიც, ესეც არის ნამდვილად ახლა აქტუალურად სოციალური ეკონომიკური ყოფილებას უკეთეს მართლაც შეიძლება იქ არსებობდეს, იმით დასრულებსაც უკავშირდება იგივე სოჩის ოლიმპიადის სარეკო ამბობის დანაპირები, ჯერ კიდევ ბაღავშის დროიდან გვახსოვს, რომ რაღაცნაირად ეს იმედები მაგრი გაჩნდებოდა, რომ აი რაღაცა აფხაზეთი ძალიან სერიოზულ მოგებას ახავდა იგივე ოლიმპიადასთან მიმართებაში, რაც არ მოხდა. ეს ფონი ახლა გამოიკვეთა, ფონის გამოყენებით კიდევ რაღაცა ხდება ეს პოლიტიკური, ფაქტობრივად ყველაზე ეს გაერთიანება, როგორც ნიშნავთქო, ვიდრეც ამბიცია აქვს ისა, რომ კონდეს გარკვეული ძალაუფლება, ზოგისთვის ეს ძალაუფლება უკავშირდება რესურსებს, რომელიც ასევე მოდის სოციდან ძირითადად. ამიტომ ბევრი დინება არის, ამიტომ შიგნით რამდენად მონოლითურია თვითონ ეს ერთ-ერთი
Ასე შეფიცრო, თითქოს აი ახლა ყრიან ქართველებს და
Yeah.
ასეთი ტენდენცია, ასეთი პერიოდი ჩანს, მაგრამ თუ ჩვენ რაღაცა უნდა გავაკეთოთ. ეს რაღაცა არის პირველი ის აი ამ ვითარებაზე სრული ინფორმაციის მიწოდება, მეორე სწორედ მთელი ამ ინფორმაციის რაც უკავშირდება პასპორტიზაციას, ნებისმიერ გამონათქვამებს, პოზიციებს იმ ადამიანებს, რომელიც დღეს ცდილობენ ხელისუფლებაში მოსვლას და კიდე მესამე, რაც მაგალითად გიასაუბრებდა პირადად მეც ამაში და ჩემი აპარატი იყო რამდენიმე თვეა ჩვენი თხოვნით ამზადებს ეს არის დასრულებული დიდი ფაილი, რომელიც უკავშირდება ადამიანის უფლებების მდგომარეობას საერთაშორისო კანონებაში განის და ოჩერჩის და ტყარჩის ტერიტორიაზე, რომელიც ესე კომპლექსურად ასეთ დოკუმენტი ნევანანდე ვერმოვიციე რომ არსებობდეს აყოფილა ესე გაგებული, რომელიც იქნებოდა საფუძველი სხვადასხვა ტიპის რეაგირებისა, მათ შორის სამართლებრივის. აქ შეიძლება დადგეს სხვა ტიპის მოთხოვნები, რომ გახოცელდეს ადამიანის უფლებების მისია სხვადასხვა ეტაპზე, მათ შორის იმ ორგანიზაციების მხრიდან, რომელშიც არის რუსეთი წევრი და თუ პასუხისმგებლობაზე თუ რაღაც ამთან ამონაცილებაზეა საუბარი. აქედან შეიძლება ეს ევროსაბჭოები გაერო და ასე შემდგომ. სულ რამდენიმე დღის წინ, სანამ დაიწყებოდა ეს კრიზისი, აქ ჩვენთან სტუმრად იყო გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისარი, რომელიც ძალიან დეტალურად ჩავაყენეთ სამფისკურში არსებულ ვითარებაზე, მოგონი თავის პრესკონფერენციაზე მერე გაკეთა ესეთი შეფასებები, რომელიც გარდა შეფასებები რაც გვქონდა ჩვენ აქ ინტერესებს, მე როგორ გადაითარგმნება რაღაცა კონკრეტულ ქმედებებში, რომელიც იყო ძალიან ადეკვატური არსებული ვითარებისა, როგორც აფხაზეთში, ისე ცხინვალის რეგიონში. ეს რაც უკავშირდება აი ამ ადამიანის უფლებების ნაწილს და კიდე არის რაღაცეები ძალზე სამხრეთ ფრანგ ახლა ბერძნოპარკი თავისი დრო არის. რაც შეეხება მეორე ამბავს უსაფრთხოების ამბავს, რომ მე გავასრულებ ამითი იგივე ყირიმის სცენარს თუ აი ლენემ ესეთი რამე ახსენა რაზმი კავშირი გაჟღერდა ეს თემა. სხვათაშორის სამყურადღებო რა ერთად დღეს პარტა ზაქარიაშვილმაც თქვა ეს საქართველოს სხვადასხვა ინტერპრეტაცია მოყვა. პირველად არ ხდება თბილისის თემის სპეკულირება თვითონ შიდა პოლიტიკურ დებატში. ანუ თბილისის თემის სპეკულირება ნიშნავს იმას, რომ მუდმივად აფხაზეთში აქამდე რაც ჩვენ ვინახავს ის პოლიტიკური კონკურენცია თუ შეპირისპირება იყო ისა, რომ რაღაცა ის შენ უჭერ ხარ, შენ უფრო პროქართველი ხარ, შენ უფრო რაღაცა თბილისი ესეთი ისეთი და ყველა მომდევნო თუ ლიდერი, რომელსაც სურდა რომ რეალურად ძალოდნება გაემტკიცებინა, უხდებოდა ისეთ პოზიციაში ჩადგომა, დაემტკიცებინა რამდენად ანტიქართველი და ანტითბილისელი იყო. ანტითბილისური განწყობების მქონე იყო. ახლა ეს თემა არ არის თემა, თუ დაგვირდებით, ეს არ არის თემა. ესეთი რაღაც არ არის, რომელიც ჩვენ მიგვაჩნია მნიშვნელოვანი ფაქტორი, უკვე სამომავლოდ შეიძლება ხაზოდი უნდა გადასწრაფო, მაგრამ საერთოდ რა აუდიტორიის შეყოლაკვია. მაგრამ თემა არის ქართველების გალში, ეს თემაზე მოგვისაუბრეთ და ასევე თემა არის ნატო, ნატო ეს თემა გაიხსნა საქართველოს ნატოში ინტეგრაცია და საერთოდ ეს გუშინდელი რამდენი ამბავი არ არის, რომ ნატოს თემა საერთოდ ისე სტერეოტიპით, როგორც არის მოსკოვში და რეალის პროექციებით სოხუმში და ცხინვალში, აქედან ხდება რაღაცა ნარატივის გაკეთება და მე ველოდები, რომ ეს გაძლიერდება, თუ მედია პროპაგანდა კიდევ უფრო პროკონტროლირებადი გახდა. ნატო საპირწონეთ და ნატო რას ნიშნავს? მცდარი, სრულიად მცდარი ნარატივი, რომ ნატო ნიშნავს თუკი საქართველოს ნატოს ისრაფის, ესე იგი უნდა ძალისმიერად აფხაზეთის დაბრუნება. აი სრულიად მცდარი ნარატივი, რომელიც რომის ფორსირებაც ხდება, იწვევს გარკვეულ სრულ განწყობებს, რომის საპირწონეთაც ვერ მოიაზრება რუსეთი. და მე ვფიქრობ, რომ თუკი ასე ვთქვათ, რაღაცა ცდელობები იქნება, რომ საზოგადოებრივი მხარდაჭერა მოიპოვოს ამ რუსულმა ვექტორმა, შეიძლება ეს გამოიყენოს, თორე სხვა შემთხვევაში მართლაც არის დასაფიქრებელი და ნაწილი ფიქრობს, ნაწილი რომელიც არ ფიქრობს, ალბათ მომავალში დაფიქრდება, რომ ეს გაძლიერებული რუსული კონტროლი, ან მარწუხებში მთლიანად მოქცევა, რამდენად ცუდია თვითონ იმ იდეისთვის, თვითონ რომისთვისაც ეს ხალხი იბრძოდა და საერთოდ ყველაფრისათვის, ამიტომ ჩვენი ინტერესები ამ შემთხვევაში ის რომ არ მოხდეს ეს არ მოხდეს, თუმცა რამის ვამბობ, მაგრამ ალბათ აფხაზური ინტერესი უფრო ჩვენი ინტერესის თანახლოს არის ვიდრე სხვა ინტერესი. ეს ნატოს თემა იყო, ევრაზიული კავშირის თემაც გაჟღერდა და ევრაზიულ კავშირთან ერთად პირდაპირ წერომასთან ერთად რაღაც ასოცირებულ წერომაზეც საუბარი, რაც კიდე სხვა ახალი ფორმა ჯერ არის ჩვენი
ვარაუდები გვაქვს შეიძლება უკეთესად. სწორედ იმიტომ რომ შეიძლება პრობლემები გაჩნდეს ამ რეალის თვალსაზრისით როგორც სუვერენული სუბიექტის. მოკლედ ვითარება არის კომპლექსური, არა ისე დრამატული ემოციურად დადგედა ვიღვიროთ ახლა არის ყიდიმი და გავაფუჭოთ საქმე. იმიტომ რომ ვიცით რომ რაღაცა ბეკეტები არ არის, რაღაცა მოცემულობა ასეთია. ამიტომ ჩვენ ვიყურებით მომავალში ყველა ის ქმედება, რომელსაც დღეს ახორციელებს ხელისუფლება, შეიძლება არ იყოს კიდევ ერთხელ ისეთი პოპულარული, რომ ყველას რაღაცა ეგოდა, კომპლექსა, რაღაცა ემოციურად ისეთი იყოს როგული მოგვფანოს, მაგრამ ის თუ ვინმეს აქვს ასეთი სურვილი, მაგრამ არის დასული მომავალზე. ეს სიფრთხილეც და რაციონალობაც ასეთი მიდგომა, რომ მოხდეს უფრო ანალიზი და რისკების რეალური შეფასება, სწორედ ამ თემაზე. შეიძლება უდინო ორი აბსოლუტურად გამოვლენ დავამატებდი შო კიდევ უშო. შეიძლება ვიზიარებ იმას, რომ ეს სისტემა არ არის, რომელიც შეიძლება ინვესტიციების წერა მოუნდეს ამ სპეკულირება და ალბათ შემოკამათებით, რომელიც ახლა ვაპირებ არ ჩამიქრეთ ამ ესეში, მეთოდეს არ ვარ თქვა სატელევიზიო სივრცეში, მაგრამ ძალიან პრინციპულად და მნიშვნელოვნად მეჩვენება ერთი განმარტების გაკეთება. როდესაც ვსაუბრობ თავის უმოქმედებაზე, მე არ მგონია, რომ თავის უმოქმედება არის რაღაცის სიზარმაცის პრობლემა. მე მგონია ახალი ფუნდამენტური თავის ხედვის პრობლემა, რომელიც განაცხადებს ახლა გააჟღერეთ, რო დავანებოთ ემოციურის ხანას თავი, დავანებოთ ხელის თავი. აქ არ არის საუბარი, როდესაც ჩვენ საუბრობთ ალარმიზაციაზე, მაგალითად მე კონკრეტულად ვსაუბრობ ღარიბაშვილის ერლიაში, სადაც საერთოდ არაფერი ამაზე არ ითქვა. მე აქ გულისხმობ, კი არ ვიყვიროთ და გულისხმობთ, ნერკების ყურადღება მოგვიწონთ, საერთაშორისო პრესის ყურადღება მოგვიწონთ, იმიტომ რომ დღეს არის უნიკალური კონტექსტი, რომ შენ თემი მსოფლიო ჟურნალისტების უდიდესი ნაწილი წერს უკრაინის პრობლემაზე და ამის გადაბმა ახლა აი ამ აფხაზეთის პრობლემაზე არის ძალიან მარტივი. ესეც შესაძლებლობი ჩვენ გვაქვს ძალიან ეშვება. ძალიან ცინიკური ახლა შესაძლებლობას რომ ეძახი ზოგადად ამას და საერთოალებას, მაგრამ არის ეს შესაძლებლობა, რომ ეს საერთო კონტექსტი დავანახოთ, ეს დაიხურება მე. ამ კონტექსტში ჩვენი თავიდანვე პოლიტიკა დისტანცირების უკრაინასთან და ნუ მეტნაკლები მე იყო რა პერიოდები უფრო უკეთეს შეფასებების, მაგრამ მთლიანობაში დისტანცირების სწორედ იმ მოტივით რომ არ ფავორიზირებთ რუსეთი და არ ვიყვიროთ და გული არ მოგვფანოთ, დღეს არასაკმარისი საუბარი და საუბარი მე გეთანხმები, რომ შეიძლება ყირიმის სცენარი დღეს არ გათამაშდეს, იდენტურად არ გათამაშდეს, მეტიც გონია რომ ეხა ეს არ მომხდება, უფრო გრძელვადიანი პროცესი გონია და მეც კონტროლში ჩავ, მაგრამ დღეს ამაზე არ საუბარი. ჩვენ ხო იმაზე არ ჩვენ ხო საუბრობთ დღეს მომგებიანი ჩვენ სრულად პრაგმატიკულად და რაციონალურად. რა არის დღეს ჩვენთვის მომგებიანი? დღეს ამაზე არ საუბარი, შეიძლება არ საუბარი, შეიძლება ხელი შეგვიწოდოს. აი დავაზუსტ, მათ შორის საჯარო პიარს მე აკურისხო რუსთავიო შეგვაწოდოს მომგებიანს. საერთაშორისო პრესაში, მიუნხენის კონფერენციაზე, ბერლინში ვიზიტისას, საქარიშვილის მხრიდან თუ თქვა კონკრეტულად თქვენ უწყებაზე ხესირო არ გამოდიეს, მესიჯებში, საჯარო მესიჯებში, ანუ მე ვისურვებდი, რომ ზაქარიშვილის მესიჯი ის კი არ იყოს, რომ მიღწევა, შეიძლება ცუდი ინტერპრეტაცია იყოს, რომ მიღწევა, რომ თბილისის ფაქტორი იქ არ არის, მიღწევა, შეიძლება ცუდი ინტერპრეტაცია იყოს. მე ვისურვებდი, რომ ზაქარიშვილი იყოს ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც აშღერებს საერთაშორისოდ მათ შორის ამ მესიჯებს. დღეს დორჯის საიტზე უამრავი რამე ამაზე იწერება. ანუ დღეს ზაქარიშვილმა რო თქვას, რომ ჩვენ გვეშინია, ვთქვათ, არ ვიცი, რა ფორმულირებით, რაღაც აი ამ საერთო რეგიონალურ კონტექსტში გვეშინია ამ საფრთხე, დღეს ეს დაიწერება, ხოლმე შეიძლება აღარ დაიწეროს. აი ამას ვიცი. უკაცრავად, თქვენის დებატით ბატონგიას, ქალბატონგეთის და მე ორი ადამიანი ვიყავ დისკუსიაში ჩაწერილი, თუ უშუალოდ კონკრეტულად ამ თემაზე მაშინ მესამე ხდებოდი. მინდა გარკულად დავიწყო კეთი და ამავე დროს დავეთახმოვე ესეც განმეორებული არის. საკუთარი მასია კეთი არაგებს პასუხს სამწუხაროდ არაგებს იმაზე, რადგან აკეთებს თქვა პრემიერ-მინისტრი. პრობლემა ის კი არ არის თქვა პრობლემა ის არის რომ არსებობს კოორდინირებული ერთიანი ხედვა რომელიც თავს გააჩნია და მე მგონი რომ სხვადასხვა უწება სხვადასხვა ხედვა საერთოდ როგორ უნდა მოიქცეს ამ კრიზისთან დაკავშირებით. აი და დავამთავროთ.
რაღაცა პოზიციების, არც საზოგადოებაში ამ თემებზე საუბარი საკმარისი არ არის, არ არის არანაირი სტრატეგიული ხედვა, არ არის ისე, არ არის არ გამოკვდას, როგორ უნდა ექსელოდეს ურთულეს სიტუაციაში, გარის მოსახლეობის უფლებები, მართლაც არის საკითხი, რომელიც ძალიან რთულ სიტუაციაში და აქ კოორდინაცია მთავრობის არის სამწუხაროდ არასაკმარისი და სამწუხაროდ დაჭირული. Да, мимо да, ам темас, богурц,
და სხვაჯერ ცენტრალური მესიჯი იყო ის, რაც უკრაინის მოვლენებმა მართლა გამოაჩინა, რომ რუსეთი თავის გარდაც ძირითადად მომგვარებელი კონფლიქტებით ახორციელებს მთლიანად აი ამ ახლარასაც ეძახიან აღმოსავლეთ პარტნიორების სივრცეს. ხუთ ქვეყანაში არის მომგვარებელი სტატუსის მქონე ერთეულები. ასე რუსეთის პერსპექტივასა და საერთაშორისო სამართლის თანამეგობრობას თუ შეხება. უკრაინა იყო გამონაკლისი, ბელორუსიას თავისი პრობლემები აქვს, სხვა ტიპის სხვა ცალკე ფენომენია, მაგრამ ყველა დანარჩენს სასახლად აქვს კონფლიქტი. ახლა ესაა ის ცენტრალური მესიჯი, რასაც ვეუბნებით, რომ აი ამის მოგვარება არის ცენტრალური იმისთვის, რომ ეს ქვეყნები განვითარდნენ და გრძელვადიან პერსპექტივაში იყვნენ იმ სივრცის ნაწილი, რომელზეც არის საუბარი დღეს. აი დღენაც მივისწრაფით და გარკვეულ პოლიტიკურ მესიჯები მაინც მოდის, რომ იქიდან არის მსაუბარი. ამიტომ მართლა ვერეთქვი ხა საგარეო საქმეთა სამინისტრო თავისი ფუნქციით და თავის კომპეტენციის ფარგლებში და ეს მესიჯები ჟღერდება უამრავ ფორუმზე. ამიტომ ვთხოვენ თქვენს ელენე, რომ დაგეზუსტებინათ, რომ რა საუბარს გულს საჯარო საერთაშორისო თავისუფლებები ხა კიდევ აი ვაში მე გეთანხმები. ანუ მე არ გეთანხმებით, არ დაგეთანხმებოდი თქვენ რომ გეთქვათ, რომ უნდა გამოვიდეთ და ტელევიზიით ხმამაღლა ვიღვიროთ, იმიტომ რომ გააჩნია რაღაც აუდიტორიაზე რაღაცები ესერა, მუშაობს რაღაც აუდიტორიაზე სხვადასხვა მუშაობს. აი საქმე მაშინ გეცდება. უბრალოდ შეიძლება ყველაფერი აღარ შუქდება და ამიტომ ეს ინფორმაცია თუ კომუნიკაცია ამ შემთხვევაში ნაკლებია შიდა აუდიტორიაზე. რა კონკრეტულად რაღაცას ვიტყვი და ორივე კითხვას ორივე მოსაძებნას უპასუხო. აქ არ არის საუბარი ჯერ თან მესმის რაღაცა კომიკურად გამოჩნდება, არ გამოჩნდება, გაჩნია კონკრეტულ პრეს კონფერენციაზე, რა გაქშენ ამოცანა, მით უმეტეს ეს შეხვედრა არის მეტოქე შეხვედრის წინ. ფონის ხო არა, ფონკეთი. ამ ფონის შეხვედრის წინ ეს არის ფონის შექმნის საშუალება, როდესაც შენ წინას არ აღგერებ რაღაც აჯერებს მესიჯს. აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ გამოსულიყო და ეთქვა, რომ აი ყირი შედგა ყირიმის სცენარი გათამაშდა. გადაიქი რუსეთის ხსენება არ არის არც ერთი ამ პრეს კონფერენციაში. მე ხვარ ვამბობ, რომ არაადეკვატურობამდე მისული რაღაცა განცხადება გააკეთა, რომელიც მე მეჩვენება, რომ არაადეკვატური ყირიმის და უკრაინის ფონზე დღეს შიშის გამო თქვა, რომ ფრთხილად ვიყოთ რამე მსგავსი არ გამოვიდეს, არ იქნებოდა კომიკური, მაგრამ კი ბატონო, იყოს ეს კომიკური. საუბარი იმაზე, რომ აი ჩვენ გვაქვს ოკუპირებული ტერიტორიები, სადაც ეს პრობლემა არის, იგივე ბერკეტები გააჩნია რუსეთს და დღეს ვერ მოგცემ საბოლოო შეფასებას, მაგრამ იქ მნიშვნელოვანი პროცესები მიდის და საშიშია და თუ შეიძლება მიაქციეთ ამას ყურადღება, როდესაც შენ მაგ ამ ხელა საერთაშორისო ტრიბუნა, ან მიხენში როდესაც იმყოფები და არ ახსენებ, ასე ვთქვათ, პირიქით ლაპარაკობ რუსეთთან და ვალაგებ, ან როდესაც აბაშიძე გამოდის კარასეთა შეხვედრის შემდეგ და იძახის, რომ აი ჩვენ ჟურნალისტების თემა მოაგვარე, ეს არის არ არის ჩვენ პრაგმატულად საჭირო პრობლემა. მე ამაზე ვაქ საუბარი და არა იმაზე, რომ ეხლა გამომწარიყო და თქვა დაადგენი და სპექტაკლი. სახალხო ევროზულ კავშირზე არ არის პროცესზე. პროცესის გატანა არის საერთაშორისო. ერთი პასუპატარ რაღაცა და შეიძლება რაღაცა განსხვავდება. აი მართლა შეიძლება განსხვავდეს ვარ პოლიტიკურ მიდგომებშიც. და არ ვიცი ვინ როგორ გამარტავს კონფლიქტს. შეიძლება გარკვეული პრობლემა მართლა არის. მე რასაც ვეძახ კოორდინაციას, რომ გასაუმჯობესებელია, მაგრამ კოორდინაცია არ ნიშნავს ყველა აქტორის ერთი და იგივე მესიჯით და ყველა დროს გამოსვლას. მართლა, იმიტომ რომ ის რაც საქმისთვის არის საჭირო, რომ ინფორმაცია იყოს მოწოდებული და იმის შესახებ რუსეთი ესეთია და ამსთან სახოციელებს, ყველა შესაძლო ფორუმზე და მაინდამაინც პრემიერის მხრიდან ამისი გაკეთება.
არის სხვა და მეორე აფაშიძე ამას ესე ვერ იტყვით, მისი ფუნქცია არის სხვა. მისი მხრიდან ამ თემაზე ასე საუბარი არ არის გამართლებული, იმიტომ რომ პოლიტიკა მრავალ კომპონენტიანია. ყველას თავისი ადგილი აქვს. მაგალითად, მათ შორის ზაქარიაშვილმა შეიძლება ვერ თქვას ის, რაც თქვა საგარეო. მაგრამ აუცილებელია თქვას, რომ კანასთან გადავარეთ პრობლემებს, როდესაც პრობლემები არ ვარდება რეალურად ჟურნალისტების დაბადებას. ელემენტარულ სულშეკებზე აზერბაიჯანელები ყველგან ყრია, ძალიან სასაცილო სიტუაციაში. არაბათი არის არის, რა ქვია. Saçıyorsun, tam sıkıyorum. Tam karpuz yiyorsun, şöyle stereotipik.
Ilusia, არ უნდა კონდეს, რომ ყველა პრობლემა პრესირად მოგვარდება, ერთადერთი საშუალება
რუსეთთან მარტო არ დარჩენის და ამ პრობლემებზე ფოკუსირების, ეს არის სწორედ აქ არის კონცენტრირებული, პლუს ეს არის ის წევრი სახელმწიფოები, რომლებიც არიან ყველა იმ სამართლებრივ ჰუმანიტარულ დიპლომატიურ ფორუმებში, სადაც ჩვენ ვიწევს მუშაობა. მიუხედავად იმისა, რომ იდეალურად თქვა დასავლეთშიც გააზრება რუსული საფრთხის არ არსებობს და უკრაინაზე ჩვენ პრობლემები ნახეთ, მაინც ის რომ ბოლომდე რუსული სცენარის უკრაინაში არ მიმდინარეობს მოვლენები, მაგალითად საპრეზიდენტო არჩევნებზე აღმოსავლეთში პოროშენკოს მისცეს სხვა რეალურად დღეს პოლიტიკური ვითარება, როდესაც პრორუსული ოპოზიცია არ არსებობს უკრაინაში. გარკვეულწილად ეს არის, რა თქმა უნდა, იმ მხარდაჭერის დასავლეთ უკრაინაში. შედეგებში ხედავთ არჩევნების. ამიტომ ეს არის გარკვეულწილად, მათ შორის, არ მხოლოდ, მაგრამ მათ შორის იმ დასავლეთის ჩარევის და შედეგი, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ. ამ ჩარევას ერთადერთი გაკვეთილი უკრაინას თვანა, ამ ჩარევას ჭირდება მუდმივი, აი ამ თქვენ საუბრობთ რა შეიცვლება, რა თქვა, ამ ჩარევას ჭირდება მუდმივი მუშაობა, იმიტომ ისინი თავად ეს არ არის ორგანიზმი, რომელსაც ესმის ეს ყველაფერი კარგად და ავტომატურად ერთვება. ამიტომ ამას ჭირდება მუდმივად მათი ყურადღების მოპყრობა და ამიტომ ამბობთ ალარმიზაცია. და ბოდიში და შეიძლება უკვე გაჩაიარა ამ მდინარე, მაგრამ რეცეპტი იყო ამისი, ჩემი სუბიექტური აზრია, ჟურნალისტური აღწერილი და რომ მაღალი რანგის დიპლომატი მოდენი, მეტელის დროს იყო, გერმანიის დროს არ ყოფილი. ვილგერმის დროს იყო ძლიერი გერმანია და უნიტარული, როგორც ჩვენთან თამარის და დავითის დროს და ჰიტლერის დროს იყო. მიხვდნენ, რომ არ გამოდის და უამრავ მიწებად არიან დაყოფილი. ეს არის ჩვენი რაცხოვრობს, ფრანკფურტი, ასე შემდეგ. ჩვენ ხო გვაქვს მოცემულობა, რომ რუსეთის გარეშე ვეწდება ეს არის. არაფერს. ხო, და ჩვენ ვიყავით ინიციატორები, რომ ვარიფთვით ამ რეცეპტზე, ხო? რაღაც ვითხოვთ მეტეთან, ღარიბაშვილის. რომ რეცეპტზე თუ არის? ბოდენის დოკუმენტზე, ბოდენის წინადადებაზე, რომ ფედერალიზაციისკენ წავიდეთ. ფედერალიზაცია თქვენ სუვერენიტეტს გაძლევს. და ხო, აფხაზეთის პრობლემა არა, რაკარი შენ თავისუფლების სუვერენიტეტის პრობლემა. ფედერალიზაციით ჩვენ იბრუნებთ სუვერენიტეტს. ანუ გერმანია რომ ფედერალური არის, გერმანიას, გერმანიის სიტუაცია, გერმანიის ნატოში მყოფი გერმანიის სიტუაცია სად არის? საქართველოს რუსეთ სამეზობლოში მყოფი ფედერალიზაცია. ხე, საქართველოა იუკრაინას რუსეთის არის. დიახ, იმიტომაც აღწევთ. დიდი მადლობა დიალოგის რეჟიმში ფერდი მუშავე. მადლობა ბატონო. მიკროფონი ვერ აღვიქ ჩავთოთ რომ შემო. ნუ მაინც გავიკეთოთ. სიმაზის ის. პირველი დაწესება ფედერალიზაცია, საქართველოს ფედერაცია მოამეშვება. ავტონომია რა ხო გააჩნია ჯაჯარი სახით ფორმალურად ფედერაცია. მოდი ეს ხო მოვიტანო. ფედერალიზებული ეხლა რა შეება მიშას კითხვას, რა საინტერესო კითხვა ახლა. უმრავლესობა იმ ადამიანების, ვინც აწერს ხელს ამ სამოქალაქო საზოგადოების განცხადებას, პრაქტიკულად მოითხოვს კონსტიტუციური პროცესის შედაბნებას და გარკვეულად უნდა გითხრათ, რომ პირადი შტაბებიდანაც აკვაპის მხარდამჭერები არიან ძირითადად. ესე იგი, ის ოპოზიცია, რომელიც დღეს არის შედარებით სამოქალაქო საზოგადოებაში, თვითონ და აკრიტიკებდა რაღაცებზე, მაგრამ პრინციპში სამოქალაქო საზოგადოების უმრავლესობა აქტიურად არის აკვაპის ხელისუფლებაში დატოვების და ძალიან კრიტიკულად უყურებენ იმ ოპოზიციას, რომელსაც ხაჯიმბა და სერგეი შამბა ასე ვთქვათ მეთაურობს. Ну, როგორც ყველაზე სხვადასხვა არის. ესე იგი, ჩვენ ვისაც შევხვდით, იქ რამდენიმე ადამიანი ერთი ორი იყო ოპოზიციის წარმომადგენლის, უმრავლესობა აი კრიტიკულ დამოკიდებულებას გამოთქვამდა. ეხლა რას ნიშნავს ეს? რატომ არის? ესე იგი, სწორედ იმიტომ, რომ ისინი თვლიან, რომ მიზანი ეროვნული პროექტი არის დამოკიდებელი აფხაზეთში. ხოლო ის, რასაც აკეთებს ოპოზიცია, ასუსტებს აფხაზეთს და ამით მის დამოუკიდებლობას, მის სუვერენიტეტს ასუსტებს. ეხლა რაც ეხება გალის მოსახლეობას, რომელიც დღეს უნდა იყოს ყველაზე დიდი ჩვენი საფიქრალი, ეს ასეთი მარტივი მართლაც კითხვა არ არის. შეიძლება რუსეთის კონტროლის გაზრდა გალის მოსახლეობისთვის უფრო უკეთესი იყოს სინამდვილეში, შეიძლება უფრო დაცულათაც კი იყოს თავი, იმიტომ რომ რუსეთის ხელისუფლების ხოლოსკაში ის ზოგიერთი ფთავ ეთამაშება გალის რაიონის უფლებების დაცვას და აფხაზები თვითონ უკვე მაგისაც ეშინიათ, რომ რუსები გააძლიერებენ პოზიციებს გალელების. რაც შეიძლება სავსებით მომხდეს. რუსეთი არის ის ფაქტორი, რომელიც ძალიან ძნელად პროგნოზირებადია. ერთი იმიტომ, რომ როგორც მე მაინც ვფლი, რომ სხვადასხვა უწყება და ამ ოსეთზე ცხინვალზე მაგას კიდევ ერთხელ შეგახსენებ. რატომ? მაგრამ სხვადასხვა უწყება პუტინი კი ზემოთ ზის, მაგრამ პუტინი არ ელება ყველა
საკითხებში, მაგრამ სხვადასხვა უცხოების ინტერესებში რაც შეზახებაშია და ისე როგორც დავინახეთ თქვა წინ არჩევნებში ძალშობს რო არ წავიდეთ სამხრეთ ოსეთში, სხვადასხვა რუსეთში ვერყოფი, სხვადასხვა დაჯგუფება, სხვადასხვა კანდიდატს უჭერდა მხარ და მათი შეჯახება, ასე პროქსი რასაც ქვია, ესეთი შეჯახებები ხდებოდა. ისე რომ რა მოხდება, არ ვიცი, ჩვენ რა მოხდება აფხაზეთში, ჩვენ უნდა ვიყოთ მზად იმ რისკების განხორციელებისადმი, რომელიც ყველაზე ცუდია და უნდა ვიყოთ მზად ყველაზე ცუდი სცენარებისთვის, ეს არის ალბათური ცუდი სცენარებისთვის, ეს არის ჩვენი მიდგომა. ეხლა მე ხეკოდე კიდევ თურქეთს რაც ეხლა, თურქეთი ასევე რთულად წინასწარმეტყველებადი ფაქტორია, რომ თურქეთში არის პროცესი, რომელიც ძალიან წააგავს რუსეთს, უნდა გითხრათ ერდოგანი თვითონაც გარკვეულად სულ უფრო ცენტრალიზაციას ცდილობს დავისხდეს ხელისუფლებას, მაგრამ დღეს ძალიან რთულ მდგომარეობაშია, თუნდაც იმ ჩახტებში რაც მოხდა, თუნდაც იმიტომ რომ ოპოზიცია გაძლიერდა, მიუხედავად ადგილობრივ არჩევნებში დიდი წარმატების ხო არ არის მარტივ. გარდა ამისა, მას რთული გეოპოლიტიკური სიტუაცია არის, ის პრივის დასავლეთს ეთამაშება, მეორე მხრივ ის რუსეთის მოკავშირეა შავი ზღვის რეგიონში და არ დაგავიწყოთ აფხაზეთი შავი ზღვის ტერიტორია, ხო? და აქაც განსხვავება სხვა შორის სამხრეთ ოსეთსა და აფხაზეთს შორის, იქ სხვა ინტერესებია, იქა და იქ. ამიტომ თურქეთი რას იზამს? თურქეთი არაფერს არ იზამს, ისეც რომ ზედმეტად გააღიზიანოს რუსეთი, ესე იგი ყირიმის შემთხვევაშიც კი პირველი განცხადების შემდეგ პოზიციას აღარ შეძლებს და თურქეთი